ნოციკო, რატომ ისაყვედურე წეხან დედი? იმიტომ რომ სკოლიდან გამოვედი, სკოლიდან და შენ არც მოგენატრე. როგორ არ მომენატრე, დე? აბა, არც კომპლიმენტი არ მithარი. რამე მაინც მithარი, მიყვარხარ, ესა ისა. დედი, თავს გამოვრბივართ, რომ მანქანაში ჩქარა ჩავჯდეთ და კომპლიმენტების დრო იყო ახლა ამ ყინვაში გარეთ. რა თქმა უნდა, კი. ბოდიში. ახლა გეუბნები, ძალიან ლამაზი ხარ და ძალიან მიყვარხარ. ეს არაფერ შუაშია. აა, ეს აღარ ითვლება? ხო. ჯერ ნორმალურად მithარი და მერე მეორე ერთხელ კიდევ ამას მიზამ და აღარ გავპატიებ. შენ მიჩვეული ხარ, ხო, რომ გამოდიხარ სკოლიდან უცებ-უცებ დედა რო კაი რაღაცეებს გეუბნება? რა თქმა უნდა. რა ერთი დღე არ მაპატიო ახლა..